Nikamo gesalmebi didi matloba rom khar chventan ertat. Ra gzamneli miiget dges khelisuflebisgan. Visanats gaformebuli khondat egre tsodobul shetakhmeba, ase vtkvat dauzereli shetakhmeba rom am zalyan mzime vitarebashi tken ar daiqavdet khelisuflebis kritikas da faktobrat politikuri protsesis chakuda, kho, magram miviget khelisuflebis mkhridan aseti pasukhi. Ехал პირდაპირ ვიტყვი თავარ სათქმელს ალბათ ასე აჯობებს ახალჩემის მხრიდან დღევანდელი განაჩენი გახდათ არამხოლოდ გამოტანილი ირაკლი ოქროშვილის წინააღმდეგ არამედ ყველა იმ ანტისაოკუპაციო აქციის მონაწილის წინააღმდეგ და პლუს ოპოზიციასა ხელისუფლებას შორის მიღწეულ ლი შეთახმების წინააღმდეგ გამოტანილი განაჩენი იყო ეს ასევე სადაც მონაწილეობას იღებდნენ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები ელჩების სახით. დიახაც ეს განაჩენი იყო არა მხოლოდ ერთი ცალკეაღებული პოლიტიკური ლიდერის მიმართ. ეს არის ამკაფიო. უნებრივია დღევანდელი დღის შემდეგ ვეღარ იქნება შენარჩუნებული მორატორიუმი ოპოზიციის მხრიდან ხელისუფლების მისამართით მიუხედავად ამ ძიმე ყოფისა, რასაც ჰქვია კორონა ვირუსი, ყველაფერთან ერთად ჩვენ მოგვიწესო მთელი თავისი სიძლიერით და სიხშირით პოლიტიკის დაბრუნება დღის წესრიგში. ხალხი, რომელიც კადრულობს ხელისუფლებას გულისხმობ, რომ აი ამ გაჭირვების ძნელბედობის ჟამს ადამიანს ხუთწლიანი პატიმრობა მიუსაჯო, ჯერ სასამართლო პროცესებს საერთოდ ატარებდნენ დაჩქარებული წესით, ეს ხომ ცალკე უბედურება და მეტყველებს ამ ხელისუფლების ზნეობაზე, მაშინ როდესაც არაფერი პრაქტიკულად ქვეყანაში აღარ ფუნქციონირებს, ტრანსპორტია დაწყებული, მაღაზიით გაგრძელებული, არაფერი არ მუშაობს, ერთადერთი მურუსიძე ჩინჩალაძე სასამართლო მუშაობდა, ხო? იმას აღარ საუბრობ შუა მოლაპარაკების მაგედიდან გიგი უგულავა რომ დაიჭირეს, ხო? ამიტომ კი ბატონო, ბიძინა ივანიშვილს ეხლა გონია, ამაოდ გონია, ეს არის უბრალოდ გაჯიუტებული და არა გათამამებული, გაჯიუტებული და გაჯიუტებულმა გადადგა ეს ნაბიჯი, გონია რა რომ საერთაშორისო საზოგადოება ვერ მოიცის ბიძინა ივანიშვილის და ის სენატორები, ის კონგრესმენები, ის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარეები, ის ევროპარლამენტის წევრები მას აღარ ამოიღებენ. სინამდვილეში პირიქით არის. ბიძინა ივანიშვილმა მოიჭრა დღეს ის ტოტი, რომელზეც იჯდა, ის უბრალოდ ეხა ამ ტოტიდან ეშვება და ჯერ კიდევ სიამოვნებს ეს დაშვების პროცესი, მაგრამ როდესაც დაინარცხება ძირს, იქნება ძალიან გვიანი ბიძინა ივანიშვილისთვის. ასე რომ თავარი მინდა თქვა, რომ არ გამოვიწეს რისი თქმაც ძალიან მინდა რა. დღევანდელი ეს მოსამართლე, ვინც არ უნდა არ მომიწონოს ეს ჩემი პოზიცია. ასე ვფიქრობ და გულწრფელი მინდა ვიყო. აი ეს მოსამართლე ბატონი ლავრენტი მაღლაფერიძე, მაღლაკელიძე თუ არ ვცდები, ხო? ამსონი ამ ხელისუფლების აუცილებლად მომდევნო ხელისუფლების და თუ კოალიციური ხელისუფლების პირობებში დამოუკიდებელ მართლმსაჯულების ფარგლებში წარსდგეს სასამართლო წინაშე. სანამ ასეთი მოსამართლეები არ გასამართლდებიან იმისათვის, რომ არაფრის გამო ადამიანებს უსჯიან პატიმრობებს, ყოველთვის ექნებათ ცდუნება ძალიან ბევრ მოსამართლეს ყოველი მომდევნო ხელისუფლების პირობებში აკეთონ ის, რასაც აკეთებდნენ წინა ხელისუფლების პირობებში. შეგახსენებთ, არაფრის გამო არის ეს ადამიანი დაკავებული ირაკლი ოქროშვილი. მის წინააღმდეგ არ არსებობს მამხილებელი ერთი პირი. ერთი ფრაზა არის, წავიდა, წავიდა. არა და საინტერესო წავიდა, წავიდაო ეს ბრალდება რომელსაც უყენებდნენ ირაკლი ოქროშვილს ორგანიზებული ჯგუფის ფარგლებში რო ქონდა მუხლი წაყენებული, აი იმ მუხლის ფარგლებში უყენებდნენ, ანუ ორგანიზატორი იყო და წავიდა, წავიდა ხალხს მოუწოდებდაო და იმ მუხში გამართლდა. იმ მუხში გამართლდა. ეხლა ოქროშვილს შეუფარდეს პატიმრობა მონაწილეობის გამო. ისევე როგორც 10000-ობით საქართველოს მოქალაქე იღებდა მონაწილეობას, იქ თავისუფლად შეძლოს ნებისმიერი
სხვა ყოფილიყო ირაკლი ბატონო ნიკა ეს ხელისუფლება მოდის ახლა აღდგომა ხო აქ შეიძლება სააღდგომო შეწყალებაზეც იყოს ლაპარაკი და ნუ არის მოსაზრებაც რომ კი მიუსაჯეს მაგრამ აღდგომას ალბათ შეიძლება პრეზიდენტი და ანუ ეს ღია ფანჯარა დარჩა ხო უკან დახევის შესაძლებლობა დარჩა ხელისუფლებას როგორ ფიქრობთ დაიხევს თუ არა უკან რაზია დამოკიდებული მისი უკან დახება და საერთოდ რა იქნება სწორი ხა რა უნდა გააკეთოს ოპოზიციამ თავისი ძალა აი ასე თვით იზოლაციის დროს როდესაც არის საგანგებო მდგომარეობა როგორ უნდა აჩვენოს ხო ამ შემთხვევაში ჩართეთ თუ არა ის საერთაშორისო პარტნიორები რომლებიც ამ მოლაპარაკებების ნაწილი რომლებიც იყვნენ ამ მოლაპარაკების მონაწილეები აი რა გზას მიმართავთ რა თქმა უნდა შეძლებს და გვარად უკვე შედგა კომუნიკაცია სხვადასხვა არხებით, სხვადასხვა საერთაშორისო აქტორებთან, ვისაც ანაღლებს ამ ქვეყნის დემოკრატიული ცხოვრება და ისინი თავის სიტყვას აუცილებლად ითქვიან. რა უნდა ვაკეთოთ? ეკა და ძალიან მარტივი, უნდა ვიყოთ უკომპრომისონი. უნდა ვიყოთ უკომპრომისონი იმ ხალხის. დიახ? ხო. გისმენთ. უნდა ვიყოთ უკომპრომისონი, ვინც ბედავს და ამ გაჭირების დროს საარჩევნო კლიპებს იღებს ზუგდიდში, ვინც ბედავს და მაშინ როდესაც მთელი საქართველოს შეყვეული არის ძალდატანებით, სახლებში ხეები მიაქვს მოაქვს, ვინც ბედავს და არ ვიცი მე პირბადეებს, რომელიც პირბადე არ არის, აღნიშნოს გასაღებს პირბადეება და თავიდან 3 დღის განმავლობაში ამბობენ რასისულელია, როგორ კადრულობთ და აგერ დღეს დადასტურდა, ხო? ის რასაც განსაკუთრებით თქვენი ტელევიზია ახმოვანებდა რომ უხარისხო ყოფილა. ნამდვილად, ეს იყო გაწირვა, ეს არის საყოფა ცხოვრება მოხმარებით, ანუ ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ეს პირბადეები, მაგრამ მათი დარიგება, თუნდაც ერთჯერადად სამედიცინო პერსონალისთვის ეს არის სამედიცინო პერსონალის გაწირვა, ეს არის ცალსახად და ამას გეტყვით ყველა ექიმი და სხვა შორის გეტყვის ის ექიმიც, რომელიც ჩაგორთვება ნიუ-იორკიდან. ამიტომ როგორც ჩანს ეს საფრთხე მათ თვითონვე დაინახეს და მას შემდეგ რაც წარმოდგენილი იყო არგუმენტები, კაფეო და გასაგები უკან დაიხიეს. ეს კარგია უკვე. ჯერ სამედიცინო და ავამატებდი უბრალოდ, ჯერ სამედიცინო პერსონალის და არა მხოლოდ მათი დაცინვა იყო და მეორე გაწირვა იყო. გაწირვა იყო, დე. კარგია, რომ უკან დაიხიეს და გააუქმეს ის ხელშეკრულება, რომლის ფარგლებშიც კიდე აპირებდნენ შესყიდოს და საზღვარგარეთ შეუკვეთეს, ეხა 100.000 პირბადე, ხო? სად არის ის ეროვნული სიამაყე, მათი პროდუქცია, რომლითაც იწონებდნენ თავს და თავს აქვეთ გესხონდნენ, როგორ ბედათო თქვენო ამის გაკრიტიკებას. მართლები აღმოჩნდით თუ არ აღმოჩნდით? ამიტომ აი ასეთი ხელისუფლების წინააღმდეგ უნდა იყოს მხოლოდ და მხოლოდ უკომპრომისო ბრძოლა, ისე როგორც ეს იძლევა ეს ჭირი იძლევა ამის შესაძლებლობა. ხო, აი რას იძლევა? ძალიან შეზღუდულია საშუალებები ეხლა უკომპრომისო ბრძოლისთვის. აი რა შეიძლება, რა საშუალებები უნდა გამოინახოს? დაწყებული ელემენტარული ძალიან ბევრი სკანდალური ინფორმაციის შესახებ ხელმიგვიწვდება ჩვენ მაგალითად, ხო, ინფორმაციასთან უფასოა ძალიან ბევრი შემთხვევა ვიცით, რომელიც უკანასკნელი 3 კვირის განმავლობაში დაფიქსირდა, მაგრამ განგებ პარტია ნაციონალურ მოძრაობამ გადაწყვეტილება მივიღეთ და თაროზე შემოვდეთ ასეთი საქმეების გასაჯაროებისგან თავი შევიკავეთ. დაწყებული ამ საქმეების თავროდან ჩამოღებით და მხილებით კვლავ ამ ხელისუფლების კორუციაში ჩართვის და გაგრძელებული ყოველდღიური პანდემიის მიღმა საკითხებით დაკავებით. დიახაც, ანუ ბრუნდებით ჩვეულ რეჟიმში, როგორშიც ვიყავით. იმიტომ რომ ეს არის აფარდა მორატორიუმი. ანტიდემოკრატიული და მე მინდა ასევე თავი თქვა, რომ ნაციონალური მოძრაობა ბუნებრივია, მხარს არც ერთ შემთხვევაში არ დაუჭერს არანაირ საკონსტიტუციო ცვლილებებს, ვინაიდან შეთანხმება არის დარღვეული, შეთანხმება შედგებოდა ორი კომპონენტისგან, ერთი იყო საარჩევნო პროპორციულ სისტემასთან დაახლოებული სისტემა და ჩვენ წავედით კომპრომისზე ყველა ოპოზიციური პარტიაც და მეორე მხრივ პოლიტიკური პარტიები უნდა გათავისუფლებული იყვნენ და პოლიტიკური დევნა უნდა შეწყვეტილიყო. ეს არ მოხდა, შესაბამისად ვერ ახსულდა ის შეთანხმება, რომლის ახსულებისკენაც მოუწოდეთ და მთელი საერთაშორისო საზოგადოებაც მას შემდეგ რა შეთანხმებას ხელი მოეწერა. ამიტომ უკვე კაფიო, რომ ნაციონალური მოძრაობა ამ თამაშიდან გადის და ნაციონალური მოძრაობა იქნება ისევე მკვეთრი და ისევე უკომპრომისო, როგორც ვიყავით მუდმივად. და
თუ კი შეიძლება ამ მეორეჯერ გადაგდებაში რაიმე პოზიტივი ნახოს ადამიანმა, არის შემდეგი, კიდევ ერთხელ ყველა დარწმუნდა, და ძირითადად ყველაში გულისხმობ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს, მათ შორის ელჩებს, რა ხელისუფლებასთან გვაქვს საქმე. დიახაც, როგორ ჩანს, ვიღაცები კიდევ უნდა დარწმუნებულიყვნენ ამაში, თორე ქართველი ხალხი დიდი ხანია უკვე. კიდე ერთხელ კონკრეტულად ის კითხვა, უშებ თუ არა შესაძლებლობას, რომ აღდგომის შეწყალებულების სიაში აღმოჩნდეს როგორც ირაკლი ოქროაშვილი, ისე გიგი უგულავა. რაიმე სიგნალი ამასთან დაკავშირებით მოგივიდა თუ არა? ირაკლი ოქროაშვილიც, გიგი უგულავაც, გიორგი ურუაც და ყველა სხვა პოლიტპატიმარი, სადაც ამერიკა. გიორგი ურუაც რა საკვირველია? გიორგი ურუაც, რა თქმა უნდა, გაუძლებენ მათ რამდენიმე თვის გარდა არ მოუწევთ იქ ყოფნა. მე ამაში მართა დარწმუნებული ვარ. მაგრამ კითხვა დაგისვით, ნიკა, გაქვთ თუ არა რაიმე სიგნალი მიღებული, რომ შესაძლოა ისინი გაათავისუფლონ ამ გზით? რაც მოუწევს და თუ არ გააკეთა სალომე ზურაბიშვილმა წენეხის, ქართული ხალხის, ოპოზიციის, საერთაშორისო საზოგადოების წენეხის ქვეშ არ შეიწყალა ეს პოლიტპატიმრები, მით უფრო უარესი ამ ხელისუფლებისთვის, ხო? მაგრამ ეს ხელისუფლება ბიზნესმენიშვილი ხომ არის? კომპლექსებით აღსავსე ადამიანი, რომელიც არ გამოჩენილა და მისი ნათელი სახე არც დაგვანახა. ამდენი ხნის განმავლობაში ხალხი შეკეთილია და ხო, სხვათაშორის რურუას ვერ შეიწყალებს, იმიტომ რომ მის ჯილი არ აქვს გიორგი რურუას, ამიტომ არის მნიშვნელოვანი ეხა დავაკვირდეთ მის სასამართლო პროცესებს, როგორ მიმდინარეობს და რა სისწრაფით მიმდინარეობს. გახსოვთ ალბათ თავიდან რამდენად ჩათვალეს სისუსტეთ ხელისუფლებაში თანამდებობის პირებმა, რომ სამ დღეში, როდესაც ამ შეთანხმებას ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის მოეწერა, გამოდიოდნენ და საუბრობდნენ, რომ ჩვენო პოლიტპატიმრების გათავისუფლებაზე არ შეთანხმებულვართ, იმიტომ რომ ჩათვალეს, რომ ეს არის სისუსტე. და ეხლა, როდესაც უკვე ღიად დაუპირისპირდება ძალიან ბევრი ხელისუფლებას და წიგს მიაჭერს, დიახაც, წილს მიაჭერს ამ ხელისუფლებას და მოუწევს სალომე ზურაბიშვილს შეწყალება ყველა პოლიტიკური პარტიმრის, აი მერე უკვე რა სიტყვია? ეხლა კი ბატონო, გასაგებია მაგ თემაზე თქვენი პოზიცია. ეხლა ორი მნიშვნელოვანი საკითხი. ერთი, აპირებ თქვენი, მინდა გამოვეხმაურობ დიკარაძემ, როგორც დღეს გამოიყურებოდა და გამართულ ბრიფინგზე რა გზავნილი შეამკო საზოგადოება. ჩვენ ოპოზიციას ელჩებით ანდასწრებით თუ შევთავთით ორ საკითხზეო. ერთი, რომ საარჩევნო სისტემა უნდა იყოს 120-30 პროპორციითო და მეორე, რომ პოლიტიკოსები არ ჩავერევითო სასამართლო პროცესებშიო და ჩვენ არ ჩავერევულათო. ისე მიიღო ლავრენტიმო ეს გადაწყვეტილება. მე მგონი ყველაფერი კი ბატონო, ცხადია. ეხა ორი თემა. ერთი, აპირებ თუ არა ხელისუფლებას, თქვენი პოსტი იყო გასაგებია ძალიან კაფეო გუშინ, მაგრამ პოსტი ერთია და სხვა ტრიბუნას თუ გამოიყენებთ იმისთვის, რომ ხელისუფლებას მოთხოვოთ, რომ კანონის წინაშე იყოს ყველა თანასწორი, მათ შორის მრევლი, მათ შორის ღვთელმსახურები, ანუ ეკლესია. აპირებ თუ არა ეს კაფეო მოთხოვნა დააყენოთ? უნებრივი ეხა ორჯერ 2-4-ია და უხერხემლო, უგერგილო ხელისუფლებასთან გვაქვს საქმე, რომელსაც მხოლოდ ძალუც და შეუძლია ბრიფინგების ჩატარება. ამის მიღმა არაფერი არ შეუძლიათ მათ, ნამდვილად არაფერი არ შეუძლიათ. დიახაც, რა თქმა უნდა, საგანგებო მდგომარეობა არის, საგანგებო მდგომარეობა ყველასთვის, მათ შორის იმ ადამიანისთვის, ახალქალაქში ენძელ კოიანის პარტიის თავმჯდომარისთვის, წვაც რო წვამდა თავის პარტიელებთან ერთად და იმდენად გათავხედებულია ბოდიში ამ სიტყვისთვის, რომ მაყალთან ერთად და წვადებთან ერთად ფოტოსურათები ატუთა ფეისბუქ, ასე ვთქვათ, ვისპირად გვერდზე და ვინმე დააჯარიმა? არავინ არ დააჯარიმეს, რა თქმა უნდა. და რაც შეეხება ეხა ისეთ რეალს, აკაც რა თქმა უნდა კეთრი პოზიცია უნდა გქონდეს ხელისუფლებას, ყველაფერზე პასუხისგებლობა ეკისრება ხელისუფლებას, გახარიას და ბიძინა ივანიშვილს, მას დაეკისრება ეს პასუხისგებლობა თავიდან ბოლომდე. იქაც ეხა ობიექტურობისთვის უნდა თქვათ, ხომ? ეხა მე ეხა გუშინ სოციალურში სოციალურ დისტანციას რამდენიმე და იქ თუ იცავენ და რომელიღაცა სხვა ტაძრებში არ იცავენ, სადაც არ იცავენ სოციალურ დისტანციას, იქ ხელისუფლება ხმას რატომ ვერ იღებს? სახელმწიფოებს საფუძლებს ძირში რატომ თხრის? ერიდება, რისი ერიდება? პირიქით, დათურ სამსახურს უწევს ნებისმიერ ადამიანს, იქნება ეს მრევლი, პროფესორი,
არ ვიცი მე პროფესორი შეიძლება იყოს ხომ რევლის ნაწილი. ამიტომ აქ გაყოფა ვინ არის ინჟინერი და ვინ არის ეს კარდიოლოგი როგორ შეიძლება, მაგრამ ხელისუფლება არის ძალიან სუსტი და დღითიდღე უკეთ და უკეთ ჩანს სამწუხაროდ მათი მთავარი დეფექტი. ეხა ზუგდიდის აგრალური ბაზარი გახსნეს, ამდენად არათანმიმდევრულები არიან. დღეს და სუფთა სახლი დახურეს. ხო, ძალიან ლოგიკა ისევე როგორც ვერ ვიპოვეთ იმაში რომ ცოლქმარი თუ მანქანის მანქანაში ერთად შედან ეს რატო არის პრობლემა და რატო არ არის პრობლემა ის ადამიანები რომლებიც ეკლესიაში ერთმანეთთან გაცილებით ახლოს დგანან და ჩვენ სურათები სრულიად შემაშფოთებელი რა ვნახეთ გუშინ სადაც არ დისტანცია იყო დაცული და არც სხვა მოთხოვნები ერთი პოზიციარებაზე ერთი კოზიციარება ხარ რჩება ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად, ხო? და დღეს გახარია შეხვედრისგან, რას ელოდებით, იმიტომ რომ საპატრიარქომ დააფიქსირა ძალიან კაფიოთ პოზიცია. აი გამოიწვია პირდაპირ ხელისუფლება და უთხრა რომ ჩვენ ამ ყველაფერს გავაკეთებთ, აი მაშინ როდესაც კომენდანტის საათია გამოცხადებული. აი კომენდანტის საათის პირობებში ჩვენ ამას ყველაფერს გავაკეთებთ. ამაზე მეტი დამცირება, გამოწვევა, აჯანყება, არ ვიცი რა დავარქვა ამ სიტყვას, იცით თუ არა თქვენ და როგორ უპასუხებს? აი რას ელოდებით? თავის თავს ალბათ უნდა დაუსვას კითხვა. თუ რატომ აქვს ასეთი ამ შემთხვევაში მოდი ასე ვიყოთ ობიექტურები, დაძაბული ურთიერთობა საპატრიარქოსთან. შემთხვევით იმიტომ ხომ არა? რა სკანდალსაც ჰქონდა ადგილი თვეების წინ, რომელიც უკავშირდებოდა მის ასე თქვათ, ანუ მეუფე იაკობის განცხადებას, რომ თითქოს ის უხეშად ერეოდა საპატრიარქოს საქმე. შემთხვევით ამიტომ ხომ არა აქვს გახარიას კომუნიკაციის პრობლემა საპატრიარქოსთან, მე ვფიქრობ ამიტომაც აქვს, დიახაც, ეს არ არის უმნიშვნელო ფაქტორი. მე ერთ-ერთი ჩემს ძალიან ახლო მეგობარს, რომელიც აქტიური მოწმუნე და მრევლი არის ერთ-ერთი ეკლესიის თათრინის რაიონის უშე ვესაუბრებოდი და ვკითხე და გამიხარდა რომ დამეთახა. აი უთხარი, მეთქი აი გიორგი, შენ არ გძნობ დისკომფორტს, რომ შენ შეგიძლია მაგალითად მიხვიდე და არღიო სოციალური დისტანცია, აკეთო ის რაც გინდა. ოღონდ ეს ყველაფერი ხდება ტაძრის მიმდებარე ტერიტორიაზე და არავინ არ დაგაჯარიმებს. იმიტომ რომ შენი ეშინია ხელისუფლებას, მაგრამ ის საწალებებია, რომელმაც საკუთარი ხელით მოყანილი ბოსტეული ბაზარში გასაყიდად მიიტანა და საკუთარი ხელით დამზადებული და შედედებული მაწონი გასაყიდად მიიტანა ბაზარში, ჯერ არ გააყიდიეს და მერე დააჯარიმეს 3000 ლარით და ვიღაცა 15000 ლარით, არ გერიდება ამ ყველაფერს და კი ერიდება. და მერიდება და ძალიან ბევრ ადამიანს ერიდება. და ძალიან ბევრი ადამიანი არის უხეხულ მდგომარეობაში. მე წუნდეთ გასაგებია რომ ადამიანებს ჯერა და ვერ წავართვეთ ან მათ რწმენას რომ სადღაცა სახლიდან გავა და მართლა ეს ვირუსი მას არ შეეყრება. კი ბატონო, და მოკლედ ბოლო კითხვა, ნიკა, თუ შეიძლება მოკლედ ბოლო კითხვა. საგანგებო მდგომარეობას რა შემთხვევაში დაუჭერთ მხარს ამს გაგრძელებას, იმიტომ რომ ესეც არის მთავარი თემა დღეს. მალე მაგრამ არსებობს ასეთი ხალხი, მაგრამ როდესაც ასეთი ხალხი არსებობს, უნდა არსებობდეს ხელისუფლების მტკიცე ხელი და გადაწყვეტილების აღსრულების ნება და მარიფათი, რომ ეს ხალხი დატოვოს სახლში. და თუ ამ ხალხს, იცით რა, არ გაეკარები და დაინახავს უარეკარები, რა თქმა უნდა, ხვალაც გააკეთებს, იგივეს და ზეგაც გააკეთებს და ამით მერე ეს ეპიდემია მოედება ყველას აბსოლუტურად. კი ბატონო, რა შემთხვევაში დაუჭერთ ხარსაგანგებო, აი ჩამოთვალეთ პირობები თუ შეიძლება და ბევრი სტუმარი ყავს ხო? აპარატები გვექნება საკმარისი, სამწუხაროდ ეს მინდა ვთქვა, მთელი ამ პირების განმავლობაში ჯერ საუბრობდით რომ 2000 სასუნთქი აპარატია და ყველა მასე ვიცოდით რომ 2000 სასუნთქი აპარატია, თუმცა ქონია წყობში მოყანილი 700 და რა თავარია რომ აღასრულებს კანონს ყოველას ალბათ ესეც უნდა იყოს იმიტომ რომ ყოველასთვის კანონი იყოს ერთი და არ იყოს გამონაკლისები ეს ეხა აი მე და ამით დავასრულებ რა
გახარია რატომ არის რაც არ უნდა მე არავის არავითარ ძალიან კეთრი ვიყავი ყველას მიმართ მათ შორის ყველაზე გავლენიანი ინსტიტუტის მიმართ მაგრამ ეს უნდა ითქოს სიმართლე უნდა ითქოს გახარია აქვს აბსოლუტურად გაფუჭებული კომუნიკაცია ჩვენ საპატრიარქოსთან ანუ არ აქვს ის კომუნიკაცია იმ ხარისხის რომელიც უნდა კონდეს აღმასრულებელი ხელისუფლების მართოს შესაძლებლად ეს პრობლემები გამომდინარეობს აქედან ეს არის ძალიან სამწუხარო რომ მან აი ესეთი თითქოს რაღაცა ამოფარებული დამალული მიიღო გადაწყვეტილება და შემოიყანა 21 საათიდან დილის 6 საათამდე კომენდანტის საათი პირდაპირ საპატრიარქოში რო იყო მისული ვერ უთხა საპატრიარქოს რო მაგალითად ყველამ დავემორჩილოთ საგაგემო მდგომარეობის ფაგებში მოქმედ შეზღუდვებს წამოვიდა საპატრიარქოდან და ჩუმად მიიღო გადაწყვეტილება რითიც ირიბად დაარტყა მისი ჭკუით საპატრიარქოს ისინი შესაბამისად აღიოდნენ და კონტროზომები მიიღეს და თავს ვადევნებთ ეხლა ჩვენ პოლიტიკურ ბრძოლას ძალაუფლებისთვის კი